მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 10 საათზე მე ანუკა კინკლაძე ვარ. ვლადიმერ პუტინი ვოლდიმერ ზელენსკის შეხვედრის წინააღმდეგი არ არის. რუსეთ-თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ინფორმაციით ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტმა თურქ კოლეგას სატელეფონო საუბრის დროს განუცხადა. Mevlut Çavuşoğlu, Antalya'da diplomatik forumda, preskonferansiz dros, tkvarom Turketi ganagrzobs zalisxmebas sata Ukrainisa da Rusetis lideri molabarekebis magidastan dasxden. Turketis pirlma diplomatma quradgeba gaamakhvila tsetskhlis shetsqvetisa da humanitaruli koridorebis autsileblobazets, mat choris khalak Mariupolshi. Rusetis prezidentma Vladimir Putinma chvens prezidents Recep Tayyip Erdoğan satelefono saubrisas utkhra rom is Zelenskistan shekhvedris tsinaagdegi ar aris. Amis shesakheb Lavrovma preskonferentsiaze kidev ertkhel ganatskhada. Ukrainuli mkhare mzada, kveqneb shoris seriozuli molaparekebebi gerdzeldeba teknikur da sva sakitkhebze. Ქვეყნის პრეზიდენტების შეხვედრამდე კი უკრაინასა და რუსეთს შორის მოლაპარაკების მომდევნო რაუნდი დღეს უნდა შედგეს. Უკრაინის პრეზიდენტის ოფისის ხელმძღვანელის მრჩეველი წერს, რომ მხარეებს შორის პროცესი ვიდეოკონფერენციის რეჟიმში უწყვეტად მიმდინარეობს. 14 მარტს კი დელეგაციების წარმომადგენლები წინასწარი შედეგების შესაჯამებლად შეიკრიბებიან. მიხაილო პოდოლიაკი ამბობს იმასაც, რომ მოსკოვის ტონი შესამჩნევად შეცვლილია და მომლაპარაკებლები ცდილობენ ულტიმატუმის ენით საუბარს თავი აარიდონ. დღევანდელი შეხვედრის შესახებ ინფორმაციას არცელებს რუსეთის პრეზიდენტის პრესპიკერი დიმიტრი პესკოვიც. Moskovtan molaparakebebze gaamakhvila quradgeba tavis morg mimartvashi Ukrainis prezidentma sakutar khalks Volodymyr Zelenskym guian ghamit mimarta Ukrainis pirlma pirma NATO-s Ukrainis tsis dakhuruisken kidev ertkhel moutsoda da sheakhsena dasavlets tu ra aris mosalodneli Rusetisgan. Rusulma aviatsiam de raketebma chveni khalakebis dabumbro aghmosavlet Ukrainidan dasavletis chatulit ganaakhles. Kholod Lvovshi mat 30 raketa chamoagdes. Saerteshorisu mokhalisebis tsentris apetkebas 35 adamiani emsxorkla. 134-ba ki mzime dazianebebi miego. Am poligonze ar mimdinareobda protsesebi romlebsats Rusetis Federatsiistvis raime saptxis shekna sheizlo. Incidentis adgilidan NATO-s sazgrobamde kholod 20 kilometria. Gasul tsels NATO-s liderebi კაცრად გავაფრთხილე რომ თუ რუსეთის წინააღმდეგ პრევენციულ ზომებსა და სანქციებს არ მიიღებდნენ ის ომის გზას აერჩებდა მართლები აღმოჩნდით დიდხანს საუბრობდით ჩრდილოეთ ნაკადის ორის პროექტზეც რომელიც ევროპას დიდ დარტყმას მიაყენებდა აქაც მართლები აღმოჩნდით ახლა ისევ გაგიმეორებთ უკრაინის ცის არ ჩაკეტვა ნიშნავს რომ რუსული რაკეტები თქვენს ტერიტორიაზეც ნატოს მოქალაქეების სახლებს დაეცემა ეს მხოლოდ დროის საკითხია უკრაინული დელეგაციის წევრები რუსეთთან ყოველდღიურ მოლაპარაკებებს აწარმოებენ ჩვენი დელეგაციის წევრებს აქვთ კონკრეტული დავალება და ეს პრეზიდენტების შეხვედრის ორგანიზება ეს იქნება შეხვედრა რომელსაც დარწმუნებული ვარ თითოეული ჩვენგანი ელოდება მესმის რომ ეს რთული გზაა მაგრამ აუცილებელია მოლაპარაკებებზე უნდა მივიღოთ გარანტიები რომლებიც ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას უზრუნველყოფს მაგრამ ეს არ უნდა იყოს ისეთი როგორც ბუდაპეშტში იყო და ისეთი როგორც ჩვენი ქვეყნის ცის ჩაკეტვის საკითხია მიღებულ შედეგებზე უკრაინელებს უნდა შეეძლოთ იმის თქმა რომ ეს მუშაობს და გარანტიებიც ნამდვილია сказати ось це працює ось це гарантія Orgim zime ghame gadaitana Ukrainam gangashis signali kveqnis 19 regionshi ismoda. Ukrainuli medias informatsiit rusebma sahaero yerishi miitanes Zhytomiris regionshi. Sopel Stavicheze ganadgurda 7 shenoba dashavda 4 adamiani. Tsotakhnis tsin Kievis Sobolonis subanshi churvi mokhda 9 sartulian shenobas, rasats khanzari moqva. Dashavebulebis shesakheb informatsia artseldeba. Adgilze politsia da mashvelebi andromde mushaoben. Ucrainii შეერღებული ძალების ინფორმაციით ოკუპანტები კიევსა და ოდესაში შესვლას ცდილობენ. Რუსული ჯარი მიწევს ხარკოვისა და სუმის მიმართულებითაც. Უკრაინის გენშტაბი უწყება რომ კვლავ წარუმატებელია რუსული ჯარის გეგმა იყონ ქალაქი მარიუპოლი. ქალაქზე საჰაერო იერიში მიიტანეს დასახლებაში ამ დრომდე ვერ ხერხდება ჰუმანიტარული დახმარების მიწოდება რის გამოც მარიუპოლში უმძიმესი ვითარებაა. Სკოლა დაინგრა თავდასხმის შედეგად მიკოლაევის რეგიონში სოფელ ზელენოგაიში. Უკრაინული მედიის ინფორმაციით ქალაქ ერპენში დაბომბოს ემსხვერპლა დედაშვილი. Ამერიკის ხმის ჟურნალისტი იტყობინება, რომ დაიღუპა მარიუპოლის სამშობიაროზე იერიში შედეგად დაშავებული ორსული ქალი. Ucrainis generalurma prokurorma sakhomtsipo ghalatis faktze gamodzieba daitsqo okupirebuli Melitopolis akhali egretsudebuli meris tsina aghmdeg. Okupantebis mier danishnuli Galina Danilchenkom gushin daanonsa rom regionshi rusuli teliarkhebi daitsqeben mauzqeblobas. Ukrainis energetikis ministris ganatskhadebit elektromomargeba aghdga Chernobylis atomur elektrosadgurze. Atomuri energiis saertashorisos saagentos tsnobit ki gadaghlilobis gamo elektrosadguris tanamshromlebma usaptkhoebastan dakavshirebuli aghchurulobis aremonto samushoebi da ტექნიკური მომსახურება შეწყვეტეს.
Kiev prodoužil žít v umovách. Kievi sao marim dgomareobis pirobebshi akrzelebs tskhovrebas da emzadeba khalakis dasatsavat. Sagangebo vitarobis shemtkhovashi kievelebis usaprtkhovebis gasazlierebla da khalakis funktsionirebis shesadzleblobistvis. Kievi sabchos tsevrebis shevikribet da mishnelovani gadatsvatilebebis misagbat sxdoma gavmartet. Deda khalakshi humanitaruli shtabebi mushaobas ganakrzebs. Ჩვენ ვიზიდოთ დახმარებას, ქმნით პროდუქტებისა და საქონლის აუცილებელ რეზერვს. ვაგროვებთ თანხებს ტერიტორიული თავდაცვისა და ჩვენი დამცველების აღჭურვილობის შესაძენად. Მუშაობს ყველა კომუნალური სამსახური. Მადლობას უხდი ყველას, ვინც დღეს გვეხმარება. Თითოეულს თავისი შრომითა და ძალისხმევით. Programul uzrunel opis Americul da germanul companie socialuri xelit mimartaus Volodymyr Zelensky. Ucrainis prezidenti moutzodeb SAPS, Oracle seda Microsoft, Shetsuiton, tavianti producțis mxardac era rusăci. Dres ar șeidzleba igoz nahevrat gadat uatilebebi an nahevrat onebi, ar sebubs mxolot șaui da tetri, sikete da boruteba. Tkoen anmșidobis momkrehart an ucraineli baușobise da kalebis mkulelubași, sischlien rus agresors mxar sucert, cers Twitter ze Zelensky. Tu cineți ruset zdaie, mă rebe, am așa de gebi mohoiba. Cine e colegastan șehodram, de ramde mesati, tadreș, ertebuli statebis, prezident Ismr Ceveli, Pekin Saptchileps, Jake Saluan, mă cineți smhridan, ruseti șesadzlu dahmare bișesaheb, sieni niseta și saubra. Vedea și garcele bult snobeps, rom ruset, mă cineți samhedro dahmare bestova, uarops Washington și cineți selci. Misit kmit, cineți prioritate, Ucraina și dazabuli vitarebis de escalația. Jake Saluan, cineți sm taurobis arumatgeleps, rom și treshuteba. Ფიქრობთ, რომ სანამ რუსეთი უკრაინას შეიჭრებოდა, ჩინეთმა იცოდა, რომ ვლადიმერ პუტინი რაღაცას გეგმავდა. Შესაძლოა არ ესმოდათ ამის სრული მასშტაბები, რადგან შესაძლებელია, რომ პუტინმა ისინი ასევე მოატყუა, როგორც ევროპელები და სხვები. Ჩვენ ახლოდან ვაკვირდებით, თუ ჩინეთი რამდენად უზრუნველყოფს ნებისმიერი ფორმის მხარდაჭერას რუსეთისთვის. Ეს ჩვენი შეშფოთების საგანია. Კომუნიკაცია ჰქონდა პეკინთან, რომ არ დაუშვებთ ნებისმიერმა ქვეყანამ აუნაზღაუროს რუსეთს ეკონომიკური სანქციებისგან მიღებული დანაკარგები. Ჩვენ პირდაპირ პირადად ვატყობინებთ პეკინს, რომ ფართომასშტაბიანი სანქციების თავიდან აცილების მცდელობებს ან მათი კომპენსირების მიზნით რუსეთის მიმართ მხარდაჭერას შედეგები აბსოლუტურად მოყვება. არ დაუშვებთ, რომ ამ ეკონომიკური სანქციებისგან დასაცავად რუსეთს მსოფლიოს რომელიმე ქვეყნიდან სამაშველო თოკი ჰქონდეს. Სატელეფონო საუბარი შედგა უკრაინისა და დიდი ბრიტანეთის პირველ პირებს შორის. Თუ რა თემებზე ისაუბრეს ტელეფონით ზელენსკიმ და ჯონსონმა, ინფორმაციას ბრიტანეთის პრემიერის აპარატი არცელებს. დაუნინგ სტრიტზე ამბობენ, რომ ბორის ჯონსონმა ვლადიმერ პუტინის ბარბაროსულ ქმედებებს მთელი კაცობრიობისთვის გამოცდა უწოდა და ხაზი გაუსვა იმ მხარდაჭერას, რომელსაც გაერთიანებული სამეფო აგრძელებს უკრაინისადმი. დიდი ბრიტანეთი პარტნიორებთან ერთად გააგრძელებს უკრაინის თავდაცვის გადასაძლიერებლად მეტი ვარიანტების ძიებას, მათ შორის სამშაბათს ლონდონში ერთობლივი საექსპედიციო ძალის შეხვედრაზე განაცხადა ჯონსონმა ზელენსკისთან საუბრის დროს. დიდი ბრიტანეთის პრემიერის გარდა ვოლდიმერ ზელენსკი რამდენიმე საათის წინ საუბრა ევროპული საბჭოსთან და საფრანგეთის პრეზიდენტებსაც. Ucrainașii omi șesahep sa telefonul sau barișetga, sa prangeti se da șerte buliștate bis prezidente pșorisat. Biden ma de Macron ma diplomatii uri chartul lui Bagani Hiles. Da hazi gaustu es rusati se pasuhism geblobi se da ucrainis dahmare bis agitrs. Iavorovi se sa cuhnel obiect ze mumhtari tau des hma dagmo șerte buliștate bis ahuncipam divan ma. Si sa stike unda șetsk da stels blinkeni Twitterze. Sienenis informații ki Cehetis Republica Ucrainas damate bit samhedro dahmare bas miatutis. Dahmare bis girebuli baut da tertmet milion dolar sa jarbebs. Ამის დრო დამოკიდებულია იმაზე, თუ როდის შეძლებს მისი მთავრობა საჭირო მასალის მიღებას. მხარდაჭერის პაკეტის შესახებ სხვა დეტალები უცნობია. Მორგი სანქციები რუსეთს ავსტრალიის მთავრობა შეზღუდვებს კიდევ 33 რუს ოლიგარქსა და მათ ოჯახის წევრებს უწესებს. მათ შორის არის რომან აბრომოვიჩიც, რომელიც საფეხბურთო კლუბ ჩელსის ფლობს. ამ ოლიგარქთაგან ბევრი ხელს უწყობს ან უშუალოდ სარგებლობს კრემლის უკანონო ქმედებებით უკრაინაში 2014 წლიდან. ვაგრძელებთ ახლო თანამშრომლობას პარტნიორებთან, რათა დიდი ფასი დაუწესოთ რუსეთს მისი ქმედებებისთვის, წერია ავსტრალიის საგარეო საქმეთა უწყების განცხადებაში. Ზალდება უკრაინიდან ევაკუირებული საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში დაბრუნების პროცესი. ქვეყანაში დღეს სახმელეთო გზით რუმინეთიდან დამატებით საქართველოს 50 მოქალაქე უნდა ჩამოვიდეს. მიმდინარე კვირას ასევე დაგეგმილია 150-მდე ადამიანის პოლონეთიდან გამომგზავრება. Paralelurat გრძელდება მოქალაქეთა ორგანიზებული გადაყვანა უკრაინის ტერიტორიიდან მის მოსაზღვრეს სახელმწიფოებში. Პროცესს ოდესასა და ლვოვში მდებარე საქართველოს წარმომადგენლობა კურირებს. ბოლო მონაცემებით ამ დროისთვის უკრაინიდან სხვადასხვა ქვეყნის გავლით საქართველოში სახელმწიფოს დახმარებით 1600-მდე მოქალაქე დაბრუნდა.
Ruminecii საქართველოს საელჩოს ხელშეწყობით გუშინ სამშობლოში დაბრუნდა 40-მდე საქართველოს მოქალაქე, დღეს კი სახმელეთო გზით ასევე გამოემგზავრება 50 საქართველოს მოქალაქე. Საერთო ჯამში მიმდინარე კვირას დაგეგმილია უკრაინის მოსაზღვრე სახელმწიფოებიდან 150-მდე საქართველოს მოქალაქის ორგანიზებული გამოემგზავრება სამშობლოში, რომელსაც ორგანიზებას უწევენ საქართველოს საელჩოები უკრაინასა და მის მოსაზღვრე სახელმწიფოებში. Documente romlitat საქართველოს მოუწოდებს ევროკავშირს წევრ ქვეყნებს დაჩქარდეს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას სესიაზე მიმდინარე კვირას გადის. Კანონმდებლები რეზოლუციასთან დაკავშირებით ეროვნული ერთიანობის დაფიქსირებას მნიშვნელოვნად თვლიან და დოკუმენტს მცირე შენიშვნების მიუხედავად მხარს უჭერენ. ოპოზიციის ნაწილი მიიჩნევს, რომ უკრაინა-რუსეთის კონფლიქტი პროექტში ნახსენები უნდა იყოს. Მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ დაადასტურებს იმას, რომ ეს არ არის ერთი მთავრობის და ერთი თაობის გადაწყვეტილება, ეს არის აღიარება საუკუნეების მანძილზე, რომ საქართველო არის ევროპის ნაწილი და საქართველოს აუცილებლად ადგილი არის ევროპის უსაფრთხოების სისტემაში. Აუცილებელია რეზოლუციის ტექსტთან დაკავშირებით ეროვნული ერთიანობის დაფიქსირება, ამ ნაწილშია ტექნიკურ საკითხებზე ახლა ჩვენ ძირითად აქცენტს არ გავაკეთებთ, ერთიანობაში ჩვენთვის მისაღებია რეზოლუციის ტექსტი და გამოხატავს ჩვენს მრავალსაუკუნოვან არჩევანს. Შენიშნები გვაქვს ის, რომ იქ არაფერი წერია უკრაინა-რუსეთის კონფლიქტის შესახებ, რომელიც არის სინამდვილეში მთავარი გასაღები ევროპაში ახლა კარების ახალი წევრებისთვის. აქედან გამომდინარე, მე ანამდეც დავაფიქსირე ჩემი პოზიცია, რომ არაფერს არ ვერჩი ამ რეზოლუციის ტექსტს, უბრალოდ კარგი იქნებოდა იქ ძირითადი არგუმენტის, უკრაინის არგუმენტის მოხსენიებაც. Documentele sunt ხმად მიღების იმედი აქვს უმრავლესობასაც. Საქართველოს ადგილი ევროპულ ოჯახში, აცხადებენ მართველ გუნდში და ამბობენ, რომ ევროკავშირში გაწევრიანებაზე გაკეთებული განაცხადის პარალელურად. Საქართველოს პარლამენტის მხრიდან მსგავსი დოკუმენტის მიღება აუცილებელია. Რეზოლუციის პროექტს ევროინტეგრაციის კომიტეტმა რამდენიმე დღის წინ მხარდაჭერა გამოუცხადა. Გვაქვს რწმენა იმისა, რომ პარლამენტი ერთობლივად მიიღებს ამ რეზოლუციას, რაც იქნება ძალიან მტკიცე განაცხადი იმისა, რომ პოლიტიკური სუბიექტები საქართველოში, მიუხედავად სხვადასხვა პოზიციების განსხვავებისა სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში, ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ საქართველოს ადგილი არის ევროპულ ოჯახში. Და ჩვენ მიმდინარე კვირას აღნიშნულ საკითხს განვიხილავთ, მივიღებთ და ეს იქნება ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებისადმი და ევროკავშირის სტრუქტურებისადმი ძალიან კაფი ოგზაუნილ იმისა, თუ სად დგას საქართველო. Ის დაანონსების შემდგომ ამავდროულად მნიშვნელოვანია, რომ კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგა მთავრობის მხრიდან და უკვე მოთხოვნის წერილი გაეგზავნა შესაბამის სტრუქტურებს ევროკავშირში. მიმდინარე კვირას, რა თქმა უნდა, ამ რეზოლუციას განვიხილავთ და გამომდინარე იმ მნიშვნელოვანი განცხადებებიდან და ჩანაწერიდან, რომელიც ამ რეზოლუციაში თითოეულ პუნქტში ხვდება, იმედი გვაქვს, რომ რა თქმა უნდა ოპოზიციას ეყოფა პასუხისგებლობა ქვეყნის წინაშე და ამ რეზოლუციას შემოუერთდება. Sul mare parlament și საქართველოს პრეზიდენტს ელოდებიან Salome Zurabishvili კანონმდებლებს საკუთარი საქმიანობის შესახებ ანგარიშს ჩააბარებს. Მისი გამოსვლის შემდეგ პარლამენტის ტრიბუნა ფრაქციათა და პოლიტიკური ჯგუფების თავმჯდომარეებს დაეთმობათ. Ოპოზიცია განსაკუთრებით ინტერესდება, თუ რა შედეგი დასრულდა ევროპაში Salome Zurabishvilis ვიზიტი უცხოელ პარტნიორებთან. მათივე აზრით განხილვის თემა იქნება პრეზიდენტისა და მართველი გუნდის განსხვავებული პოზიციებიც. Dacă interesează de președintele Camusvas, mi-a spus că președintele se întoarce la Spare, mi-a spus că Ucraina și Mindareom stau baze, dar zogad mi-a interesat pentru președintele Ragor Mișnev, Ragor Ahuikhoven, ce în დასავლეთში ევროპული ლიდერები, რომელთანაც მას კომუნიკაცია ჰქონდა, დარწმუნებული ვარ, რომ პრეზიდენტის და მთავრობის განსხვავებული პოზიცია გარკვეულად დისკუსიის საკითხიც იქნება. Მოველია, რომ ხაბადა პრეზიდენტი ლაპარაკებს ბევრ სხვადასხვა საკითხზე, რაც არის პირდაპირ შემხებლობაში ამჟამინდელ გეოპოლიტიკურ ვითარებასთან, იმ გამოწვევებთან, რომელიც ახლა ქვეყანას გააშია, და რასაკვირველია, ჩვენ მისგან მოველით ძალიან ნათელ ანგარიშს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი იყო მისი საგარეო ტურნე, თუ რა კონკრეტული შედეგები აქვს მას და რა ინფორმაცია უნდა იცოდეს ქართულმა პოლიტიკურმა სპექტრმა და ჩვენმა საზოგადოებამ და რასაკვირველია დარწმუნებული ვარ, რომ საუბარი იქნება ასევე საქართველოს ევროპულ კავშირში დაშგებულ გაწევრიანებასთან დაკავშირებით, რაც ახლა არის საერთო გამოწვევა. Sesia, sadat prezidenti ქვეყნის მდგომარეობის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე მოხსენები გამოვა 12 საათზე დაიწყება. Salome Zurabishvili საკანონმდებლო ორგანოში მისვლას ჯერ კიდევ 5 მარტს აპირებდა, თუმცა მის წინადადებას საპარლამენტო ბიურო მხარი არ დაუჭირა. Უმრავლესობაში ამბობენ, რომ პრეზიდენტის პარლამენტში მისვლის ფორმატი რეგლამენტით არის გათვალისწინებული და მისი მოხსენება წლიურ ანგარიშთან ერთად დაეთმობა მიმდინარე გეოპოლიტიკურ ვითარებაზე, მსჯელობასა და საქართველოს უსაფრთხოების საკითხს. Konstitucijos da reglamentis šesabamisad sakartvelos prezidenti mimartavs tsedzatshi ertkhel sakartvelos parlaments
თავის შეხედულებებს, როგორც საშინაო, ასევე საგარეო გამოწვევებთან დაკავშირებით, გამომდინარე აქედან პროცედურები არის შემდეგნაირი: პრეზიდენტის მიმართვის შემდგომ გამონენ ფრაქციის ხელმძღვანელები, ასევე პოლიტიკური ჯგუფის ხელმძღვანელები და ამის შემდგომ სურვილი შემთხვევაში ექნება საშუალება საქართველოს პრეზიდენტს, რომ დასკვნითი სიტყვით მიმართოს საქართველოს პარლამენტს. თუ ეს გახლავთ რეგლამენტით განსაზღვრული ყოველწლიური მოხსენება პრეზიდენტის, რომელიც ეხება, რა თქმა უნდა, ზოგადად მიმდინარე ყველაზე მეტად მნიშვნელოვან საკითხებს, თუმცა შექმნილი ვითარების გათვალისწინებით, მსოფლიოში მიმდინარე პროცესების გათვალისწინებით, ალბათ ძირითადი ნაწილი დაეთმობა სწორედ მსოფლიოში მიმდინარე პროცესებს და იმავდროულად საქართველოს ადგილს, ასე ვთქვათ, შექმნილ გეოპოლიტიკურ ახალ ვითარებაში. დღეს ახალი ამბების ნახვა ვრცლად ჩვენს ვებგვერდზე. შეგიძლიათ, მე კი ამით 11-ამდე გემშვიდობებით დავით.